تبليسيس أوبريسة باليتيس تياترشي بريميرس تيسيمزا دبين 23 سبتمبر سكومبوزدور أليكسي ماجورينيس أوبريسة هاملتيس بريميرا غايمارتبا ويليام شكسبيرس تراجيديس ميخيدو تشاكميلي أوبريسة كونسرتو شاسرولبا بيروات غايمارتبا ساقامو ديدي كارتولي كومبوزيتوريس آسا تيتليس تاوس ميزغونبا ماشي تبليسيس أوبريسة باليتيس تياتريس سوليستبي غوندي دا أوركستري ميغيبن موناتزيلوباس ورتولي سيناتار موبيا تاما سوندا ძალიან სერიოზული მომზადება რომ სწორად ყველაფერი კარგად იყოს საერთოდ არის ძალიან საინტერესო მუსიკა ლამაზი ხანდახან სახასი სიათოც დრამატიკა ყველაფერი აბსოლუტურად რაც უნდა იყოს და მე ესე მაგ ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მოეწონება მსმენელს. ეს ოპერა დაიწერა დიდი ხნის წინ, თუმცა რაღაც მიზეზების გამო არ მოხერხდა მისი შესრულება და აი დადგა ის დრო, როდესაც მსმენელი მოისმენს. ძალიან საინტერესო, ძალიან შესრულების მხრივ ძალიან რთულ ოპერას. იმიტომ ვერ მოხერხდა ამდენი წელი ჰამლეტის განხორციელება, რომ შემოთავაზებები იყო არაქართული თეატრები და უდიდესი თეატრი, დიდი თეატრი, მარინსკი თეატრი თხოვდნენ, მაგრამ მამა თვლიდა, რომ პირველად უნდა გაჟღერდეს ქართულად და მადლობით უარს ეუბნებოდა. ეხლა აი თეატრმა ძალიან, ასე ვთქვათ, მოინდომა, იქნება პრემიერა სამწუხაროდ მხოლოდ საკონცერტო შესრულებით. მაგრამ მე იმედს ვიტოვებ, რომ პერსპექტივაში ეს მაინც უნდა დაიდგას.